Ok, salmebit. Ჩვენ დღეს ძალიან საინტერესო თემის შესახებ გვექნება საუბარი და ძალიან აქტუალურ თემაზე ვისაუბრებთ. Ამიტომ დაველოდეთ ჩვენს მსმენელებს, მაყურებლებს და რამდენიმე ხანის შემდეგ დავიწყოთ ძალიან საინტერესო თემაზე დისკუსია. დარწმუნებული ვარ, უამრავი მშობლის ინტერესისაგან წარმოადგენს ის, რასაც ჩვენი დღევანდელი შეხვედრა ეძღვნება. Kertot, ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სოციალური სერვისების დისტანციურ მიწოდებაზე. Და ჩვენ საგანგებოდ ყავს დღევანდელი ჩვენი მთავარი სტუმარი მოწვეული, ეს არის მაია წულაძე. Მაია, მოგესალმები. გამარჯობა, მოგესალმები. Იმიტომ რომ მაიამ მთელი ეს პერიოდი დაწყებული ალბათ მაისის თვიდან ძალიან დიდი შრომა გაწია იმისთვის, რომ ჩვენ ძალიან თანმიმდევრული და გააზრებული რეფლექსია გაგვეკეთებინა, თუ რას ნიშნავს სერვისების დისტანციურად მიწოდება, პროცესი, რომელიც ჩვენ წამოვიწყეთ პირველი ლოკდაუნის შემდეგ, არა, როდესაც სერვისები გადავიდნენ დისტანციურ მიწოდებაზე და განხორციელდა ეს მცდელობები თითისა და შეცდომის მეთოდით, რომ ეს ყველაფერი გარკვეულ სისტემაში მოვიყვანოთ და თანმიმდევრული გავხატოთ. Და ძალიან გააზრებული, არა, როგორც სერვისის მიწოდებლისთვის, ისე მასში ჩართული ბავშვისთვის თუ მთლიანად ოჯახისთვის. მაია, მოგესალმები. Modi, ori sitkvet, mainz gaetsani ჩვენს მსმენელს, მაყურებელს, ჩვენ რასაკვირველია მოკლედ ცნობები ჩვენს შესახებ დავპოსტეთ, მაგრამ მაინც განუმარტე მაყურებელს შენი კომპეტენცია და შენი როლი ამ პროცესში. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს. Ამ შემთხვევაში, როგორც დღევანდელი გადაცემის სტუმარი, წარმოვადგენ მაგ საქართველოს კონსულტანტს, ვარ ოკუპაციური თერაპევტი და ინკლუზიური და სპეციალური განათლების სპეციალისტი. Და თუ არ ვცდები, აპრილის თვიდან დავიწყეთ, შეგავცდები, პრინციპში აი პირველი ამ კრიზისული მდგომარეობიდან, რაც საგანგებო მდგომარეობა შეიქმნა ქვეყანაში, ჩავერთე, რა თქმა უნდა, სერვისის მიმწოდებლებთან თანამშრომლობით, აი ამ დისტანციური სერვისის დისტანციურ ფორმატში უზრუნველყოფის პროცესში. საწყისის ეტაპზე ეს იყო შეხვედრები სერვისის მიმწოდებლებთან, მაინც დავაზუსტებ, რომ ეს ეხებოდა 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის განკუთვნილ სხვადასხვა სერვისს, და სწორედ აი ერთობლივად ვცდილობდით, რომ აი ეს პროცესი, რომელიც აბსოლუტურად მოულოდნელი აღმოჩნდა ყველასთვის, როგორც ოჯახებისთვის, ასევე რა თქმა უნდა მიმწოდებლის ამ მომსახურებების, რაღაცნაირად ერთად გაგვერთვა თავი და აი ეს პროცესი, სპონტანური პროცესი, სინამდვილეში, იმიტომ რომ ეს არ იყო დაგეგმილი პროცესი, მაქსიმალურად დაგეგმილი და გააზრებული გაგვეხადა. და სწორედ აი ამ შეხვედრების შემდეგ და დაგროვილი გამოცდილების შემდეგ მივხვდით, რომ და ვიცოდით პრინციპში, პროგნოზი გქონდა, რომ შესაძლოა კიდევ დავდგომოდა ეს პერიოდი, როდესაც კონტაქტურად, ხო, უშუალოდ კონტაქტით სახით შეუძლებელი შეიძლება გამხდარიყო ბავშვებისთვის, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის მომსახურებების მიწოდება, შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ მომზადებულები დაუხვედროდით და ამიტომ გარკვეული რაღაცა კონცეფცია ჩამოგვეყალიბებინა საქართველოს კონტექსტისთვის შესაბამისი და პრაქტიკული გზამკვლევი, რომელთაც იხელმძღვანელებდნენ უკვე სერვისის მიწოდებები. ესე იგი, მაია, ჩვენ მოდი კიდევ ერთხელ გავახმოვანოთ, დღეს ვსაუბრობთ ხუთი ტიპის სოციალური სერვისის დისტანციურად მიწოდებაზე, ხო? Ანუ ჩვენ კიდევ ერთხელ გამოვხატავთ არსებულ რეალობას, რომ სოციალური სერვისების მიწოდება არ შეწყვეტილა, სოციალურმა სერვისებმა გარკვეული მოდიფიცირება განიცადეს, როგორც თქვა, ბევრმა რამემ ჩვენს ყოველდღიურობაში, და დღეს უნდა ვისაუბროთ ხუთი სოციალური სერვისის მიწოდების სპეციფიკაზე 18 წლამდე ბავშვებისთვის, და მოდი გვითხარი კონკრეტულად რა სერვისები არის ეს, რომ სწორედ განსაკუთრებით იმ მშობლებს ვთხოვოთ ყურადღება, რომლებთა შვილებიც აი ამ სერვისების მიმღებნი არიან.
აკ ბატონო, ეს ეხება დღის ცენტრის მომსახურებას, ეხება ადრეულ ინტერვენციას, ეხება კოხლეარული იმპლანტის მქონე ბავშვების რეაბილიტაციას, ეხება ბინაზე მოვლის მომსახურებას და ეხება რეაბილიტაცია აბილიტაციას. აქვე ხაზს გავუსვამ, რომ ეს კონცეფცია და სამკლავი, რომელიც შემუშავდა, რასაკვირველია, ეს არგულისმოს დღის ცენტრის ბინაზე მიწოდებას, ხო, თავისთავად, ანუ მოიაზრებს, რომ ის ყველა სერვისები, ყველა თერაპიები, თერაპიული თუ საგანმანათლებლო აქტივები, ღონისძიებები, რაც ცალკეული ამ სერვისის ფარგლებში იყო და არის დაგეგმილი, სწორედ ამათი მიწოდება მოხდეს უკვე დისტანციური ფორმით, ხო? და ასევე ხაზს გავუსვამ, რომ ეს ჩარჩო, რომელიც შეიქმნა და ეს რეკომენდაციები, ასე ვთქვათ, როგორ წარმართოთ, რომ რაღაცნაირად საუკეთესო სახე მივცეთ, ერთი და მეორე, მაქსიმალურად გათანაბრებული იყოს ხარისხი სხვადასხვა მიმწოდებელს შორის, ასე ვთქვათ, ყველა ბავშვმა და ოჯახმა სულ ერთია იქნება ეს თბილისში და რომელ სერვისში ჩართული თუ რეგიონებში მაქსიმალურად ერთნაირი ხარისხიანი მომსახურება მიიღოს. Და ეს არის უფრო საერთო ჩარჩო, სპეციფიკურად არ არის ჩაღრმავებული თითოეულ სერვისზე, თუმცა აბსოლუტურად ყველა სერვისის სპეციფიკას ითვალისწინებს და არის ამიტომ, ანუ სწორედ აი სპეციფიკა თითოეულის გათვალისწინებული, თუმცა ჩვენ პროვაიდერებთან ესეთი შეთანხმებაც ჰქონდა და ამანაც გაიჟღერა, რომ თუ აი ამ ჩარჩოს მიღმა ცალკეული მომსახურების, მაგალითად ადრეულ ინტერვენციას ან იგივე რეაბილიტაცია აბილიტაციას კიდევ რაიმე უფრო ღრმად ჩასვლა, ასე ვთქვათ, დასჭირდება უფრო მეტ დეტალში და უფრო კიდე მეტი სპეციფიკის ასახვა, რა თქმა უნდა, ამ საერთო პრინციპებზე დაყრდნობით, მათ შეუძლიათ უკვე ეს გააკეთონ. გასაგებია, მაია, მოდი მაინც ხაზე გაუსვათ, ხო, რომ ეს ინიციატივა მოდიოდა ჯანდაცვის სამინისტროდან, არა სწორედ მათი ამოცანა იყო, რომ სერვისის მიმწოდებლებს ქონოდათ კარგი ნათელი სახელმძღვანელო დოკუმენტი, რომლითაც ისინი ხელმძღვანელებდნენ სწორედ დისტანციური სერვისის მიწოდების დროს, რომ ის სპონტანურობა, რომელიც პირველ ეტაპზე იყო, მინიმუმამდე შემცირებულიყო, ხო, რომ ეს დოკუმენტი შეიქმნა შენს მიერ ჯანდაცვის სამინისტროს დაკვეთით და ფაქტიურად ეს არის ჯანდაცვის სამინისტროს, ასე ვთქვათ, მიერ რეკომენდებული დოკუმენტი, რომლითაც უნდა იხელმძღვანელონ სერვისის მიმწოდებლებმა. და ხაზს გავუსვამ, რომ ჩემს მიერ, ანუ ეს არ ყოფილა, რომ ერთი ადამიანი ვიჯექი, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ძალიან ბევრი გამოცდილება ისახა ამ დოკუმენტში. პირველ რიგში ეს არის სწორედ სერვისის პროვაიდერებთან ერთობლივი ეს გაერთიანებული შეხვედრების შედეგები, რაზეც საუბრობდნენ თავად პროვაიდერების გამოწვევები, რაც ჩთებოდა პროცესში, როდესაც რეალურად ახორციელებდნენ, ასე ვთქვათ, დისტანციურ მომსახურებას. ასევე აისახა ჩვენ ჩავატარეთ გამოკითხვა პროვაიდერებთან, გარდა იმისა, რომ ასე ვისმენდით, ერთად გავდიოდით და ვინიშნავდი ამ პრობლემებს, საჭიროებებს და თუნდაც გზებს, რითიც რეაგირებდნენ პროვაიდერები და როგორ ახდებდნენ პრობლემის გადაჭრას, ხო, რა მუშაობდა, რა არ მუშაობდა. შემდგომ უკვე ასევე გამოკითხვა ჩატარდა ხუთივე სერვისის ფარგლებში, ეს ეხებოდა ძირითადად ამ საკითხებს, რაღაცნაირად უფრო სისტემურ სახე რომ მიგვეცა ამ ყველა საკითხისთვის, რაც იკვეთებოდა, თქვათ, ხანგრძლივება რამ როგორი უნდა იყოს, რომელი მეთოდი უფრო კარგად მუშაობს და ასე შემდეგ და მათგან მიღებული პასუხები, ასე ვთქვათ. ასევე ფოკუს ჯგუფებიც ჩატარდა იგივე პროვაიდერებთან, შობლებთან ალბათ გამოკითხვა ჩატარდა და ესეთი კვლევა საკმაოდ ისეთი ხმამაღალი ნათქვამი იქნება, თუმცა შობლებთანაც ჩატარდა სატელეფონო ინტერვიუები და სხვათა შორის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა მათი მოსაზრებები, ტენდენციების გამოკვეთა მოვახერხეთ, თუ თქვა, რა შეიძლება იყოს სასურველი ხანგრძლივობა, სასურველი ფორმა, რა საჭიროებები ვლინდებოდა ამ პროცესში, რომ თქვა, გათვალისწინებული ყოფილიყო მომავალში. ასევე დამუშავდა საერთაშორისო თქვა, იგივე კვლევები, ლიტერატურა, რომელიც სწორედ დისტანციურად სერვისების უზრუნველყოფას ეხებოდა, და ასევე ძალიან
მნიშვნელოვანი წვლილი შემოიტანა ამ დოკუმენტის შექმნაში ისრაელის საპირო ცენტრმა, მისმა ექსპერტებმა, რომელსაც სხვათაშორის ზუსტად კოვიდის, ახალი კოვიდის დროს ჰქონდა გაკეთებული კვლევაც ჩაატარეს როგორც სერვისის მომხმარებლებთან, ასევე თვითონ სპეციალისტებთან, ძირითადად იყო მეტყოლების თერაპევტი, ფიზიკური თერაპევტი და ოკუპაციური თერაპევტი, რომ ეს პერსპექტივები გაერთიანებული იყო და რეკომენდაციები შემუშავებული იყო სამომავლო, ანუ ვთქვათ კიდევ სამომავლოდ როგორ შეიძლება გამოიმჯობესდეს სამსახური. კი ბატონო, ანუ ნაშრომი ეფუძნება გარკვეულ საერთაშორისო გამოცდილებას, კვლევებს და ადგილობრივ რაც ასევე ძალიან ადგილობრივ რაც მთავარია ჩვენივე გამოცდილებას, რომელიც დააგროვეს სერვისის მიწოდებელმა ორგანიზაციებმა და მშობელთა უკუკავშირს, ხო ეს ავღნიშნოთ ნამდვილად. მოდი ახლა უშუალოდ გადავიდეთ შინაარსზე საუბარზე, ხო? და ასე ვთქვათ, აი ამ ხედვიდან გამომდინარე, რას ნიშნავს დღეს სერვისების დისტანციურად მიწოდება, ხო? იქნება აი ამაზე მიაწოდო ჩვენს მშობლებს ინფორმაცია და ამავდროულად დავანახოთ სარგებელი, იმიტომ რომ ბევრი მშობელი, ხო, გარკვეულწილად აი იმ სატელეფონო გამოკითხვიდანაც გამოვიდა, რომ ზოგი საკმაოდ დიდ მნიშვნელობას ანიჭებს, ზოგ შემთხვევაში ნდობა დაბალია დისტანციურად მიწოდებული სერვისების მიმართ. მოდი პირველ რიგში აი ამ სარგებლობაზე ვისაუბროთ და შემდეგ უკვე მშობლის როლზე და დისტანციურად მიწოდებული სერვისის ხარისხზე. კი ბატონო, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ეს რაზეც ახლა საუბრობთ და რაც საქართველოს კონტექსტში ასე ვთქვათ შემოიჭრა, რისი საჭიროებაც გაჩნდა სრულად მოულოდნელად ამ პანდემიის პირობებში, ძალიან საინტერესოა, რომ სხვადასხვა ქვეყანაში უკვე ვთქვათ წლებია დანერგილია ასე ვთქვათ სერვისების დისტანციურად უზრუნველყოფა და სხვათაშორის ძალიან ბევრი კვლევაც კი ჩატარდა იმისათვის, რომ შეეფასებინათ როგორც რამდენად ეფექტური, ასევე რამდენად ეფექტიანია, ხო? ანუ როგორც ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე რა თქმა უნდა თერაპიული შედეგების თვალსაზრით, ანუ რამდენად შედეგის მომცემია ამ ტიპის სერვისი ეს დისტანციურად განხორციელებული ბავშვისთვის და ოჯახისთვის. და რასაკვირველია, სარგებელიც გამოიკვეთა ამ გამოცდილების და მკვლევების შედეგად და გამოიკვეთა ის გამოწვევები და საჭიროებები, რაც მოყვება ამ ყველაფერს, ხო? და ძალიან საინტერესო იყო, ანუ როდესაც ამ მკვლევებს ვეცნობოდი და ვამშავებდი, აბსოლუტურად იდენტური ო საჭიროებებზე იყო საუბარი და ეს რეკომენდაციები, რაც ჩვენი კონტექსტის ფარგლებში მქონდა შემუშავებული და რაც გამოიკვეთა ხო თვითონ პროვაიდერებთან და მშობლების უკავშირიდან გამომდინარეც, აბსოლუტურად ესე ვთქვათ საერთაშორისო ტიპის საჭიროებები და რეკომენდაციები აღმოჩნდა, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო საქართველოს კონტექსტისთვის დამახასიათებელი, ეს როგორც ჩანს მაინც დისტანციურთან დაკავშირებული ასპექტები, რაც ნებისმიერი ქვეყნის კონტექსტში შეიძლება აქტუალური იყოს და გამოწვევას წარმოადგენდეს. სარგებელი რა არის, ხო? ანუ თავი არის, რომ შინარჩუნებული იყოს უცხოეთობა აი ამ სერვისების მიწოდების, ხო, რომ ეს ნეგატიურად არაისახოს ბავშვის განვითარების პროცესზე, ბავშვის ჯანმრთელობაზე, ხო? და ძირითადად აი თქვა ის ქვეყნები, რომლებიც იყენებდნენ მანამდე პანდემიამდე, იმიტომ პანდემიის პირობებში გასაგებია, ხო, რომ აი თქვა როდესაც ეს საგანგებო მდგომარეობა რაღაცა ძალიან რთული მდგომარეობა, როდესაც წარმოუდგენელია ხო კონტაქტური თერაპიის ჩატარება და კონტაქტურად სერვისის მიწოდება, ნუ გასაგებია, რომ აი აქ რომ არ შეწყდეს რაღაცნაირად უნდა მხარი დავუჭიროთ ბავშვს და ოჯახს, ხო? თუმცა ვთქვა, იგივე ჩვეულებრივ, როდესაც ქვეყანა ჩვეულებრივ რეჟიმში ცხოვრობს, ასე ვთქვა, არ დგება პანდემიის პირისპირ, მაშინაც კი არიან ბავშვები, არიან ოჯახები, რომლისთვისაც რაღაცა სიტუაციაში, გარკვეულ სიტუაციებში შეიძლება საკმაოდ სარგებლიანი, სარგების მომტანი იყოს. ეს შეიძლება იყოს, თქვათ, იგივე ამ სერვისების ადგილმდებარეობიდან დაშორებული საცხოვრებელი, ხო? და ბავშვს, ოჯახს უწევდეს ძალიან დიდი მანძილის გავლა და ეს შესაბამისად ზღუდავდეს სიხშირეს. ასე თქვა, უფრო იშვიათად იღებდნენ სამ ფაქტორად ვიღაცები შეიძლება ვერ იღებდნენ. ასევე არის მდგომარეობები, როდესაც სახლიდან გასვლა იმ მომენტში, თქვა, იგივე მოწყვლადი ჯანმრთელობის გამო და ასე შემდეგ, შესაძლებელი არ იყოს რეკომენდებული ბავშვისთვის. ზოგ შემთხვევაში ასევე ლიტერატურაში და გამოცდილებიდან გამომდინარე აღმოჩნდა, რომ ბავშვისთვის ეს უფრო კომფორტული შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მას და შეიძლება საწყისი ეტაპისთვის ესეც კი იყოს გამოყენებული, იმიტომ რომ მას არ უწევს რაღაცა უცხო თერაპიულ გარემოში მისვლა
და იღებს თავის ბუნებრივ ნაცნობ გარემოში, სადაც კომფორტულად და უსაფრთხოდ გრძნობს თავს აი ამ ტიპის მომსახურებას, ხო? Ну, ძალიან ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, და ვერ ვიტყვით, რომ ეს თუ ერთი ბავშვისთვის და ერთი ოჯახისთვის ასეა, ესე იგი ყველასთვის, რა თქმა უნდა, შედეგიც, თქვა, დისტანციურად განხორციელებული სერვისის, ხო? აბსოლუტურად განსხვავებული იქნება, ვერ ვიტყვით, რომ იდენტური იქნება, ვიღაცა მეცარგებელს მიიღებს, ვიღაცა ნაკლებს. Და ეს შეიძლება განვაზოგადოთ კონტაქტურ თერაპიაზეც, ხო? ერთნაირი სარგებელი და თუნდაც ერთნაირი ჩართულობა ბავშვის იქნება, თუ მშობლის ყოველთვის, ანუ იდენტური არ არის თუნდაც კონტაქტური თერაპიის პერიოდში, ხო? Ну, ბევრი ასე ვთქვათ, სარგებელი აღწერილი, თუმცა რა თქმა უნდა, გამოწვევაც ძალიან ბევრი უკავშირდება ამ პროცესს. Განწევა არის. Мы ეთია ნება მომეცი, მაინც დამატებით კითხვა დაგისვა. ვიცი ერთ-ერთი ვთქვათ ფაქტორი, რის გამოც მშობლები იკავებდნენ თავს, არა, ამ დისტანციური თერაპიის მიღებისგან თავს, იყო რომ მათთვის უჩვეულო იყო და მათ არ ჯეროდათ, რომ თერაპიამ შეიძლება მოიტანოს ეფექტი, როდესაც ეკრანის მიღმა არსებული სპეციალისტი ატარებს და რომ ამას არ შეიძლება თერაპია უწოდოთ, ხო? აი, რას ვეტყოდით, თქვათ ამ შემთხვევაში მშობლებს? შეიძლება აი ეს ეკრანის მიღმა მოლაპარაკე სპეციალისტს ჩავუთვალოთ ეს თერაპიად. Და რასაკვირველია თერაპიის ასეთის განმარტება, ხო? იმიტომ რომ შეიცვალა პარადიგმის ცვლილება მოხდა, ხო? თერაპია მიცვალა, ასე ვთქვა, თავისი შემადგენლობაც, თავისი გარემო, არა? ამ თვალსაზრისით რომ გუჭირდებათ პრობლემებს. კი ბატონო, აი შევეცდები რომ არაფერი მნიშვნელოვანი არ გამომრჩეს, რა თქმა უნდა, ჩემი მოსაზრებაზე შევეცდები რომ ჩემი მოსაზრებაზე მეტად გაგიზიაროთ უფრო ეს კლავები და მტკიცებულებები, რაც დააგროვდა დისტანციური სერვისის მიწოდების პროცესში, თქვა და კლავების შედეგად, ზუსტად ეს შედეგიანობაზეა საუბარი და მართლა ძალიან ბევრი კლავა, რომელიც ჩატარდა და თვითონ მომხმარებლის მოსაზრებაც არის, რა თქმა უნდა, შესწავლილი. ფაქტიურად ამბობენ რომ განაბრებულიც კი შეიძლება იყოს კონტაქტურთან. ხო, კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ, რომ რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში ეს თანაბარ შედეგს ერთნაირს ვერ მიუტანს ბავშვს და ოჯახს, თუმცა ალბათ ეს კითხვა, ხო, შეგვიძლია თუ არა ჩავთვალოთ, რომ თერაპია მივიღეთ, ხო? როგორც კონტაქტური, თქვა, ალბათ ნებისმიერი ბავშვი და მშობელი, ხო, რაზეა, რა არის მისი დაკვეთა, რა არის მოთხოვნა, შედეგი აინტერესებს, ხო? ანუ თავარია არა ფორმა ამის, როგორ გავალ შედეგზე, ხო? არამედ თავარია შედეგზე გავიდე. და ამ შედეგზე გასვლის პასუხისგებლობა ამ შემთხვევაში ისედაც კონტაქტურის დროს მე როგორც პრაქტიკოსი, ყოფილი პრაქტიკოსი, ოკუპაციური თერაპევტი გავამახვილებდი ყურადღებას, მაგრამ შედეგზე გასვლა განსაკუთრებით დისტანციური მომსახურების დროს არის ორივე მხარის ძალიან მაღალი პასუხისგებლობა. აი წარმოიდგინეთ, ყავს ბავშვი, აქეთ არის მშობელი, აქეთ არის თერაპევტი. Და აი ეს ორივეს ძალისხმევა, მშობლის და თერაპევტის უნდა იყოს მაქსიმალურად ორიენტირებული იმაზე, რომ ბავშვს მოუტანოს სარგებელი. ანუ მთელი ეს ძალისხმევა უნდა გაერთიანდეს. ანუ აქ უკვე საუბარია ძალიან ძლიერ, კარგ თანამშრომლობაზე თერაპევტსა და მშობელს შორის. და რატომ? იმიტომ რომ ზუსტად იმიტომ რომ თერაპევტი არის დისტანციურად, ფაქტიურად მშობელი წარმოადგენს სწორედ იმ მედიატორს, ასე ვთქვათ, შუამავალს, თერაპევტის ხელებს. წარმოადგენს თერაპევტს, რომელიც, ასე ვთქვათ, უნდა მიწვდეს ბავშვს ესე ეკრანის მეორე მხრიდან, ხო? ანუ და რა თქმა უნდა, ამასაც ხაზი უნდა გავუსვა, რომ კვლევებმაც აჩვენა და რა თქმა უნდა, ალბათ ყველა მშობელი ხა ვინც გვისმენს და ვისაც მიუღია მონაწილეობა, მათ განსაკუთრებულად განიცადეს საკუთარ თავზე, რომ რამხელა პასუხისგებლობა გადაგო აქ ამ დროს მშობელზე, ხო? უდიდესი პასუხისგებლობა. და უეცრად აი ამ პასუხისგებლობის გადმოტანა ძალიან ბევრი განსხვავებული ემოცია, რეაქცია შეიძლება გამოიწვიოს, ხო? რომ ერთი რომი არ ვარ და შედეგიც ამან მოიტანა, არა? ამას გავაკეთე. შედეგის სინამდვილეში ამასაც
dia, amazat gavem acolo curat rebasa, anu, primul rechi reacție rom neșe mizlia, me xuaru ar terapeuti, ha magram, zusta da este tanam shrom lobada, specialist ism xridan, terapeut ism xridan, sori metodis da este coaching srasat zvedzahit, ha darat realurat shoblis gazlie rebaza dam, xarda cerazia orientire boli romanes, care vasat cu atsa cu tarshultan, ha ne xorcielos, zalian mishnalovania, sori da este tehnica Plobdes specialiștii zălian cărgat avisas. Da meore, șoblism zauba. Roma este maximal urat gamoi xenos, da este șuama vloba terapeuta da bavșoris gazios. Da este aris is erterti mișnalovani sa ket xeromelit gamoi cu ata robert sa cartolos contextii, asa ve gamoi cu ata nebis meris cu contextii sa detski aemaze culeva chat aregula sa ertot. Rom este aris erterti xoelaze mișnalovani ședegi aem distanțiuri mușaobis. Rodesat realurat activul de bam șoblis, chartuloba, aiam procesi, da rodesat izrde bam șoblis competențiebi, aiam procesi. Da ai zust adresat vecna vodiragat sa mesa la sam distanții urtan, da ca și rebiti, da zalien arga da sa tkva, tim kotna psa da arga da riz, da mi tare boli, terapie bi, servise bi, midgome bi, da sulimazia sauba rogori, o să-i smon sahura bam șoblze, orientire boli, da șoblis chartuloba, rogor gazardon, Katski ჩვეულებრივ რეჟიმში მაინც, როდესაც კონტაქტურად მიდის თერაპევტია, მაინც აქტიური უფრო მეტად, ხომ გასაგებიცა. Და აი უკვე მეორე ხარისხოვნად განიხილება თუ არ ვერ ექცევა სათანადო ყურადღება სწრობის ჩართვას. Თუმცა ყველა, ვისაც კი ჩაგვიტარებია, საერთოდ რამე ტიპის თერაპია, ვიცით, რომ შეუძლებელია გახვიდეს შედეგზე, კვირაში 1, 2, თუნდაც 3 სესი თუნდაც ყოველდღიური 1 საათიან 20 წუთიანი სესი. Აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორი მხარდაჭერა, აი სწორი ტექნიკები, სტრატეგიები ბავშვთან მიმართებით გამოყენებული იყოს ყოველდღიურად, ყოველი მასთან ურთიერთობის დროს, ხო? Და აქ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შობელი ამ დროს არ უნდა იქცეს თერაპევტად. Აი სწორედ აი ამის შენარჩუნება ბალანსის, რომ შობელი უნდა დარჩეს საკუთარი შვილის მშობლად და არ მოვთხოვოთ, რომ ის გადაიქცეს თერაპევტად. Უბრალოდ მას ვასწავლოთ და გავაძლიეროთ ის ტექნიკები, ის ხელშეწყობები, ხო, რომ სტიმულაცია გააკეთოს საკუთარი შვილის განვითარების მასტიმულირებელი იყოს საკუთარი შვილის, თუნდაც აქ ზოგ შემთხვევაში, ხო, როდესაც იგივე ბინაზე მოვლაზე ვსაუბრობთ, იქ ძალიან აქტუალური იყოს შენარჩუნება. Ხო, მდგომარეობის, რომ რაღაცნაირად არ გამწვავებული იყო, ხო, ის მდგომარეობა, რომელიც ბავშვებს ჰქონდათ. Maia, am შემთხვევაში ხო კიდევ უფრო იკვეთება თვითონ თერაპევტის პასუხისმგებლობა, ხო, რომ ის ახლა ხდება პირდაპირი განმანათლებელი მშობლის, არა, რომ აი რამ ხელა სიზუსტით უნდა მოხდეს თერაპევტის პრაქტიკოსის მხრიდან მშობლის მომზადება, არა, რომ მშობელმა მერე ფაქტიურად სწორი განმახორციელებელი გახდეს იმისა, თქვათ, რა რეკომენდაცია Sandra instrucțiat specialistis când mi-o, ara, anu, tu oret mesmis, e sari, oret partneroba, mșobol sa da specialistis. Partneroba, upro, ai ar verbit hodirop, ca asuhis gazula, zusta, da, tram, orivem, hares, tana, brat, heda, ერთი რომ მე პასუხი როგორც სპეციალისტი პასუხისმგებელი ვარ, რომ სწორად მივიტანო ეს ყველაფერი ოჯახამდე, ასე ვთქვათ, შობლამდე და მშობლის პასუხისმგებლობა სწორედ ის მზაობა, რომ ეს ყველაფერი აიღოს და უკვე გამოყენება მისცეს, ხო, ამას. მთავარი ნამდვილი ძალიან მნიშვნელოვანი აქვს სწორედ კომპეტენციები, სპეციალისტის კომპეტენციები და ესეც გასაგებია, რომ შესაძლებელია, ოღონდ არა მარტო კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვამ საქართველოს კონტექსში, ეს ზუსტად ბევრ ქვეყანაში და ეს გამოწვევა მოჩდა და სწორედ ამას უკავშირდება რეკომენდაციები, რომ სწორედ ამ მიმართულებით შემუშავდეს პროგრამები, სატრენინგო მოდულები, ასე ვთქვათ, რომ მაქსიმალურად გაძლიერდნენ სპეციალისტები ამ კუთხით, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებული ტექნიკების გამოყენება უწევს, ხო, უკვე სპეციალისტს, რომელსაც დისტანციურად ატარებს. გარდა იმისა, რომ ტექნიკები აქ მნიშვნელოვანია, ძალიან მაღალი მგრძნობელობა ოჯახის და ოჯახის საჭიროებების მიმართ, რომ
Sustat vițod, ai chvila nuas nișnoloba, trois corat cerceva, rodiș chavatar, rogurt se zdro, bavșu stu sunt noi hostor, asevem șobli stu sunt doar pactivrat, șobeli se chartulia în proces, cum și au bași. Asevem zalian nișnoloba nia, resurse bisc argat ganalize, bem doar pactivrat, a gan scoabul resurse, a hop, a saubari. Nis rodesat specialiste, tuft, quat tavisi resurse, knigis binaze, da ima si hneb, suasak, et he tuft, quat dive, centru și midis bavșu, ides samot scobilo bebi de masalah pe ამიტომ კარგად ფიქრი გააზრება იმისა რომ ის ეხლა რაც მე მიზნად მაქვს ხო რაც მე და მშობელს ხო ერთობლივად განსაზღვრეთ რომ ბავშვისთვის ბავშვის განვითარებისთვის განათლებისთვის და ყოველდღიური კეთილდღეობისთვის მნიშვნელოვანი ამ მიზანზე ეხლა მე აი ამ ფორმატში ხო როგორ გავიდე რისი რესურსი აქვს ოჯახს და ერთი რაზეც ხაზი მინდა გავუსვა თუმცა ვიცი რომ ზოგიერთი მშობლის მხრიდან პირიქით უკუის იყო რომ რაღაცა უფრო განსაკუთრებულ თერაპიას ოდნე მნიშვნელოვანია რომ ბავშვისთვის ეს იყოს მის ბუნებრივ გარემოში, მის ბუნებრივ რუტინაში, ბუნებრივ რუტინულ აქტივობებში ინტეგრირებული. ბავშვი რომელიც დაბადებიდან არის რეაბილიტაციის პროცესებში ჩართული და ის ვიცით რამხელა ძალის ხმევა მშობლისთვის თავისთავად, ვიცით ბავშვისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბავშვის ცხოვრება, რაც მისი ასაკი სხვა ბავშვ რომელსაც არ აქვს, ხო რაღაც ჯანმრთელობასთან დაკავშირებული სირთულეები და შეზღუდული შესაძლებლობა მაქსიმალურად მიახლოებული იყოს და კიდე რაღაცა დამატებითი სცენარები არ ვაკეთოთ, როგორ ჩავატაროთ ახლა თერაპიული სესია ბავშვისთვის. არა, ეს უნდა იყოს აბსოლუტურად ძალიან რაღაცნაირად ინტეგრირებული ბავშვის ყოველდღიურ აქტივობებში. ეს შეიძლება იყოს კარტოფილის დათვა, თუ თვლაზე ვარ ორიენტირებული და ანუ ყველა რესურსის გამოყენება და ყველა შესაძლებლობის რაც ოჯახში და ერთს დავამატებ მაია უკაც რა ვიცი რომ გამიგრძელდა მოლოდინი მშობლის რომ ეს არ ნიშნავს რომ აი თერაპიული შეხვედრის დროს რომელიც ასევე დროის ხანგრძლივობის თვალსაზრისით აბსოლუტურად ინდივიდუალურია და ესეც შობელთან შეთანხმებულია და ოჯახის და ბავშვის შესაძლებლობები და საჭიროებები უნდა იყოს გათვალისწინებული ვიბული არ ნიშნავს რომ ბავშვის ის ეკრანის წინათ როგორც ჩვენ ხო შედვართ ხო აქ ერთმანეთის პირისპირ შეიძლება იჯდეს შეიძლება არ იჯდეს შეიძლება მოძრაობდეს როცა არზის ხო შეიძლება მოძრაობდეს იმიტომ ერთ-ერთი კიდე უპირატესობა რომელიც აღნიშნულია დისტანციურად სერვისების მიწოდებასთან დაკავშირებით სწორედ ის არის რომ თერაპევტს აძლევს ასე ვთქვათ, სახში სტუმრობის, სახში ვირტუალური ვიზიტის განხორციელების შესაძლებლობას, რომ დავინახო რა ხდება. იმიტომ რომ თერაპიული გარემო ვერასოდეს და არც უნდა გახდეს ბავშვის ბუნებრივი გარემო. ბავშვი არ ჭირდება ფუნქციონირება თერაპიულ გარემოში. თერაპიულ გარემოში იმიტომაც ხდება თერაპიული ჩარევა, რომ ბავშვმა წარმატებით ფუნქციონიროს თავის ნებისმიერ ბუნებრივ გარემოში. სახში, ეზოში, საბავშვო ბაღში, სკოლაში, მეზობელთან, არ ვიცი, თანატოლებთან ერთად, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანია იგივე, აქ შეიძლება ჩართულიყან ოჯახის წევრები, რომლებმაც გაიარეს იმ წუთას ოთახში და დაეკონტაქტნენ, თქვა დედმამიშვილები, ხო? და თერაპევტმა ეს მოქნილება აუცილებლად უნდა გამოიყენოს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ასაც კონკრეტული გეგმა და ეს გაზიარებულია და შეთანხმებულია მშობელთან, არ უნდა გაუშვას და გამოტოვოს კიდევ ერთხელ ძალიან გზნობი არე უნდა იყოს სწორედ აი ესეთი მომენტებისთვის, რომ ყოველი მომენტი შეიძლება თერაპიულ მომენტად აქციოს ამ პროცესში. ბავშვის გადაადგილებიდან დაწყებული, ვთქვათ, თუნდაც დაჭდეს. ესე იგი, შეიძლება თერაპიად ჩავთვალოთ ის, რომ ეკრანის ერთ მხარეს სპეციალისტია და მეორე მხარეს მშობელია და ბავშვი საერთოდ არ ჩანს. შეიძლება მშობელიც მოძრაობდეს ბავშვთან ერთად. ნახეთ, ძალიან განსხვავებულია, იმიტომ რომ მართლა ბევრ ნიუანს მოიცავს, ხო? შეიძლება ვთქვათ, მაგ 30 წუთიანი ჩართვა, ხო? აი, ონლაინ ჩართვაზე და ონლაინ თერაპიაზე, როდესაც საუბრობ. აქედან შეიძლება 10 წუთი იყოს ბავშვის ჩართულობი და ამ 10 წუთის ჩართულობის დროს, ხო? შეიძლება სამი წუთი ეკრანთან იყოს, ან ხუთი წუთი ეკრანთან და ხუთი წუთი ვთქვათ სივრცეში მოძრაობდეს და ერთად რაღაცა მოძრაობას ვახორციელებდეთ, შეკვავდეთ, მუსიკა იყოს ჩართული, მოძრაობას ვაკეთებდეთ, ხატავდეს და მოგქონდეს არჯე, ბევრი აქტივობა შეიძლება იყოს და დანარჩენი სიტყვაზე თუნდაც 20 წუთი, ხო? შესაძლებელია მშობელთან სწორედ აი ეს ვისი მომსწრენიც გავხდით, ხო? ბავშვის ჩართულობის თვალსაზრისით შესაძლებელია იყოს ამის განხილვა და ამაზე რეფლექსია შესაბამისი სწორი კითხვა
განსხვავების დასმით, რა თქმა უნდა, და მშობლის მოსაზრებების გაზიარება, მიღება, ასე ვთქვათ, რას ფიქრობს მშობელი და სწორედ სწორი მიმართულებით წაყვანა თუნდაც და შემდგომი შეხვედრის დაგეგმა. შესაძლებელია ეს იყოს დაკვირვება მშობლის და ბავშვის ინტერაქციაზე. ეს შეიძლება იყოს კვების პროცესზე დაკვირვება, ეს შეიძლება იყოს თამაშის პროცესზე, შეიძლება ვთქვათ რაღაცა გამოწოფცებასთან გვაქვს საქმე და იმას ვაკვირდებით და შესაძლებელია გარკვეულ ინსტრუქციებს ვაძლევთ ამ დროს როგორ მოიქცეს, ხო, მშობელი. ანუ ძალიან მრავალფეროვანი შეიძლება იყოს და აბსოლუტურად მაგიტომ რომ ეს ძალიან დამოკიდებულია რა სახით ჩავატარებთ, რა ხანგრძლივობით და რამდენი ხანი იქნება ბავშვი ეკრანთან იქნება თუ არა, მშობელი რამდენი ხანი იქნება და ასე შემდეგ, ყველაფერი არის დამოკიდებული კონკრეტული ბავშვის ინდივიდუალურ საჭიროებს და ოჯახის ინდივიდუალურ საჭიროებს. რაც მთავარია, ეს არ გულისხმობს стереოტიპულ ხედვას, ხო, რომ ეკრანს უზის აუცილებლად ბავშვი მთელი 30 წუთის განმავლობაში და თუ კი ბავშვი თავისი ქცევის თავისებურებითან, იმიტომ რომ უბრალოდ ეკრანი არ აინტერესებს და არც უნდა აინტერესებდეს, ასაკობრივი შეიძლება თავისებურებიდან გამომდინარე, რომ ეს მაშინ თერაპია არ არის, ხო? ანუ ეს стереოტიპი მთავარი არის, რომ დავარღვიოთ და მშობელს არ კონდეს ამის მოლოდინი. მე მგონია რომ საერთოდ ბავშვი ხა ეკრანს თუ მაგიდასთან ჯდომით ჩავანაცვლოთ, რომ ჯდომით ჩავანაცვლოთ, მე მგონია რომ ისიც არ არის სწორი და ანუ ყოველთვის საჭიროც არ არის, რომ თუნდაც კონტაქტური თერაპიის დროს ბავშვი 30 წუთი გაუნძრევლოს, გეჯდეს მაგიდასთან და რაღაცას გიკეთებდეს, ხო, ეს რაღაც ასაკის ბავშვისთვის საერთოდ შეუსაბამო მოთხოვნაა, ხო, შეუსაბამო ქცევა. ნახე, შემოგვივიდა შეკითხვა, საინტერესო, მაია, მე მგონი დროულია ვუპასუხოთ. გაუწევდით თუ არა რეკომენდაციას სერვისების დისტანციურად მიწოდება ცხოვრების ჩვეული რეჟიმის პერიოდშიცო? ანუ შენ ამაზე ისაუბრე, მაგრამ მოდი კიდევ ერთხელ დავაბრუნდეთ ჰიბრიდული სერვისის ფორმატს. ეხლა ანუ ეხლა დღესდღეობით ჩვენს გამოცდილებაში უფრო სწორედ ეხლა უკვე ჰიბრიდულის გამოცდილებაც გვაქვს ინამდვილეში, იმიტომ რომ შესაძაც პირველად შეიძლება თქვა ჰიბრიდულში გულისხმობთ როგორ, ხო, ა შერეული, ასე ვთქვა, ხო, და ეს შერეული შეიძლება იყოს როგორც კრიზისული მდგომარეობის დროს, ასევე კრიზის არაკრიზისული მდგომარეობის დროს, ქვეყნის ჩავლებრივ რეჟიმში ყოფნის დროს, ხო. ანუ პირველი გამოცდილება რაც საქართველოს მიიღო ამ კუთხით დისტანციური, ეს იყო სრულიად დისტანციური, ხო, იმიტომ რომ სრულიად შეწყდა. ეხლა დღესდღეობით ჩვენ ვიცით ზოგიერთი სერვისი უკვე გადასულია ნაწილობრივ, ასე ვთქვათ, შერეულ მოდელზე, ხო? რომელიღაცა ბავშვება ნაწილობრივ სახლში იღებდეს სახლის გარემოში და ნაწილობრივ ვთქვათ, მიდიოდეს მაგალითად ცენტრში, ხო, სერვისის მისაღებად, იქნება ეს რეაბილიტაცია, აბილიტაცია წის ცენტრი თუ ასე შემდეგ. თუმცა მესამე ვარიანტი, ხო, ეხლა დღეს მაინც კრიზისული სიტუაცია გვაქვს, ხო, მაინც ეპიდემიის არის განპირობებული. რა საკურველია, შესაძლებელია იყოს ჩვეულებრივი ცხოვრების რიტმის დროსაც, ხო, როდესაც ნებისმიერი ტიპის ის მომსახურება, რომლებზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, რომლებზეც ვთქვათ, ორიენტირებული ვიყავით ამუშავების პროცესში, ჩვეულებრივად ფუნქციონირებდნენ და ზოგიერთი ბავშვისთვის აღმოჩნდეს ძალიან სასარგებლო და ოჯახისთვის ნამდვილად დისტანციურად გარკვეული რაოდენობის სესიების მიღება. რა თქმა უნდა, აქ გადაწყვეტილების მიღება არის დამოკიდებული მშობლის აუცილებლად უნდა იყოს ჩართული, ეს არ არის ცალსახ ხათ თქვა მხოლოდ სერვისის პროვაიდერის გადასაწყვეტი, რომ ხა მოდი მე ამ ორ სესიას ჩავუტარებ, თქვა იგივე დისტანციურად დანარჩენს. არა, ეს არის ერთობლივი გადაწყვეტილება და რა თქმა უნდა, ეს მაქსიმალურად ბავშვის ინტერესებს უნდა ეხმიანებოდეს და რამდენიმე მაგალითი, რა ვიცი, თუ უფრო გაათვალსაჩინებს, რაზეც საუბრობ, ხო? ეს ერთი რომ შეიძლება როგორც გითხარ, უამიდობის გამო, თქვა მაღალმთიანი რაიონიდან ბავშვი ვერ ჩამოდიოდეს და ფაქტიურად რაღაცა პერიოდი მოუწიოს, რომ შეწყვიტოს თერაპიის და მხარდაჭერის მიღება. ეს შეიძლება იყოს, რომ ბავშვმა ოპერაცია გაიკეთა და ვეღარ მიდის მაგალითად დღის ცენტრში, თუმცა შეუძლია დისტანციურად ჩართვა და გარკვეული მხარდაჭერის მიღება და გაგზელება ბავშვსაც და ოჯახსაც. ეს შეიძლება იყოს, ვთქვათ, სხვათა შორის ეს შეიძლება იყოს პროვაიდერი, ისე რა თქმა უნდა, ბავშვის ინტერესების ეხმიანებოდეს, თუმცა პროვაიდერის გადაწყვეტილება და შესთავაზო შობელს, რომ მაგალითად რეაბილიტაცია, აბილიტაციის ფარგლებში ჩვენ ვიცით, რომ არ უწევს თერაპევტს სახლში მისვლა, ხო? მაგრამ სჭირდებოდეს გარემო ნახოს, თუნდაც ადაპტირებაზე, ვთქვათ, გარკვეული რეკომენდაციები შეიძლება მისცეს, ბუნებრივ გარემოში რაიმე საქმიანობის
განხორციელების დროს დააკვირდეს ბავშვს და ასე შემდეგ. ანუ კი ბატონო, რეკომენდაციას ვუწევ, მგონია რომ პროვაიდერების სურვილიცაა და შეიძლება ზოგ შემთხვევაში მშობლის სურვილიც იყოს და რა თუ იქნება, რა თქმა უნდა. სწორედ ამეც აი ესეთი ამის შეჯამება მინდოდა, რომ ნამდვილად საერთაშორისო პრაქტიკა უწევს ამას რეკომენდაციას, რომ პროვაიდერები თვლიან ამას ძალიან მნიშვნელოვან შესაძლებლობად, იგივე თვლიან მშობლები, სხვათაშორის ძალიან დაინტერესებულია ამ მიდგომით თვითონ ჯანდაცვის სამინისტროც, არა მაე უბრალოდ გარკვეული შეიძლება დრო დასჭირდეს, სანამ ჰიბრიდული მეთოდით, ჰიბრიდული ფორმატით სერვისის მიწოდება უკვე სისტემურად დაინერგება, ხო? რომ მაინც მშობლებს ვუთხრათ, რომ თქვათ, ეს შეიძლება დღეს დახვალ არ მოხდეს, უბრალოდ სამინისტრო იცის ამ შესაძლებლობის შესახებ, რომ ეს სასარგებლო არის თითქმის ყველა მხარისთვის და ის ეხლა განხილვის პროცესშია, რომ დაინერგოს და რა ფორმატით დაინერგოს. ეგრა დავამატებ, რომ მოქნილობას აძლევს მომსახურებას და მოქნილობა ამ შემთხვევაში ძალიან კარგია. რაც უფრო მოქნილი იქნება მომსახურება და ინდივიდუალურ საჭიროებებზე მორგებული, რა თქმა უნდა, მით უკეთესია. აბსოლუტურად გეთანხმები. მაია, გამოწვევებზეც რო ვისაუბროთ, რა სირთულეები შეიძლება ჰქონდეს ორივე მხარეს, როგორც სერვისის მიმწოდებელს, ისე ვთქვათ, ოჯახს, მშობელს ამ პროცესში. Ну, გამოწვევები გარკვეულწილად ნაწილობრივ რაღაცებს შევეხეთ, უბრალოდ კიდევ ერთხელ გავუსვამ ხას, რომ იგივე მზაობა და ну, молодინი თუნდაც ოჯახის მხრიდან რომ ჩაერთოს ამ პროცესში და გაუჩნდეს ასე ვთქვათ, სწორი молодინი და არ ჩათვალოს, რომ ეს არის რაღაცა ესეთი გარდამავალი დროები და არაფრის მომტანი, ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საერთოდ ჩვენს ქმედებებს молодინები განაპირობებს და თუ სწორი молодინები და ახალი молодინები, რა თქმა უნდა, ჩვენი მოქმედება შესაბამისი იქნება და ბავშვს, რა თქმა უნდა, მეც სარგებელს მოუტანს, ხო? ა გამოწვევა ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც ჩვენ შემთხვევაშიც გამოიკვეთა და კვლევებმაც გამოკვეთა სხვა ქვეყნების კონტექსტში, ეს არის სწორედ კომპეტენციების გაზრდის საჭიროება. უშუალოდ სპეციალისტების, რომელთ აუცილებლად ჭირდება სპეციფიკურად ამიმართულებით ძალიან კარგი მომზადება და ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რაც აუცილებლად უნდა აღნიშნო, ეს არის სწორედ ტექნიკური ინფრასტრუქტურა, ხო? ანუ კომპიუტერის არ ქონა, შესაბამისი ტექნიკური მოწყობილობების არ ქონა და ეს შეიძლება ორივე მხარეს შეეხოს, როგორც სპეციალისტს, ასევე რა თქმა უნდა ოჯახს და ინტერნეტის საკითხიც, ხო, რომელიც შეიძლება აქტუალური იყოს ოჯახთან მიმართებითაც და სერვისის მიმწოდებლისთვის, როდესაც თქვა სახლიდან უწევს. ეხლა როდესაც ეს ცენტრიდან ხდება, თუნდაც ჰიბრიდული შემთხვევაში, ნუ სერვისის მიმწოდებელი ორგანიზაცია თავად ამას უზრუნველყოფს, მაგრამ როდესაც თერაპევტი თქვა სახლიდან აკეთებს, შესაძლებელია ყველა შესაბამისი რესურსი არ ქონდეს და მით უმეტეს ოჯახებს არ ქონდეს, რაც ყველაზე დიდ პრობლემას ქმნის სინამდვილეში, იმიტომ რომ თუ რა თქმა უნდა ტექნიკური შესაბამისი მხარდაჭერა არ აქვს ოჯახს, საერთოდ რომელ ასე ვთქვათ, ონლაინ ჩართვაზე და ონლაინ თერაპიაზეა, ხო, საუბარი და ასევე ერთი მნიშვნელოვანი რეკომენდაცია, რაც ამიმართულებით არსებობს, ეს არის შესაბამისი პლატფორმის ქონა, საკომუნიკაციო პლატფორმის, იმიტომ რომ აქ ასევე უსაფრთხოების საკითხიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ჩვენ ვიცით, რომ გამოცდილება ვთქვათ, რაც იყო გაზაფხულიდან მოყოლებული, ხო, რომ ხშირად იყენებდნენ Facebook-ს, Facebook-ის ჯგუფებს, Messenger-ს, როგორც ასეთი მაინც უსაფრთხო მედიად არ ითვლება და უსაფრთხო პლატფორმა, იმიტომ რომ ფაქტიურად მაინც ბავშვის პირადი ინფორმაციის გავრცელება ხდება, ხშირად იყო თქვა იგივე ვიდეოები გაზიარებული, ანუ მე ერთი რაც შემიძლია მშობლებს ვურჩიე, რომ მოერიდონ ბავშვის ჩანაწერების ამ სახით გაზიარებას, თუნდაც თერაპევტისთვის, ხო, იმიტომ რომ არ არის ასე ვთქვათ ეს დაცული და უსაფრთხო პლატფორმა. შესაბამისად ესეც მნიშვნელოვანია, რომ სწორი პლატფორმა იყოს, ან მოძიებული, ან შემუშავებული, რომელსაც გამოიყენებს ამ დროს თერაპევტი და მშობელი. კი ბატონო, ეს ნამდვილად სიახლეა ამ პლატფორმების გამოყენება და ნამდვილად მართებთ მშობლებს ამ მიმართულებით დაფიქრება. მაი, ახლა რამდენიმე სპეციფიკურ საკითხსაც რო შევეხოთ და შეიძლება უკვე ჩვენი შეხვედრა დასასრულისკენაც წავიყვანოთ. დრას გვეუბნება კვლევები. კვირაში რამდენჯერ, თითო შეხვედრა რა ხანგრძლივობის შეიძლება იყოს თერაპია, რომ ეს თერაპიად ჩაითვალოს და შედეგის მოლოდინი ჰქონდეს?
მოგვიგონდეს, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, როდესაც აი მაგალითად თუ კი ვისაუბრებთ დღის ცენტრების სერვისზე. ხო ეს იყო ყოველდღიური სერვისი 5-6 საათიანი ხანგრძლივობით, არა და აი ამ 6 საათიან ბავშვის დატვირთვას რითი ვანაცვლებთ? Ну, ეს პირველ რიგში რაც ყველა მოგა. Ну, მე ისევ გიბრუნებ იმ შეკითხვებს, რომელსაც შენ დაგისვავ და მშობელი. Კი, რა თქმა უნდა, ანუ პირველ რიგში რაც კარგად უნდა გავიაზროთ, ანუ ორივე მხარემ, სერვისის მიმწოდებელმაც და სერვისის მიმღებმაც, რომ ეს იდენტური არ იქნება და ვერ იქნება და არც უნდა იყოს ზუსტად იმ თერაპიების ინტენსივობის თვალსაზრისით. დიახ, ინტენსივობის ხანგრძლივობის თვალსაზრისით, მაგალითად, იგივე ბავშვი შესაძლებელია მიდიოდეს რეაბილიტაციის ცენტრში და 4 საათი გრჩებოდეს, ერთი თერაპიიდან მეორეზე შედიოდეს და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, როდესაც უკვე დისტანციურად და ონლაინზე ვსაუბრობთ, ხო, იმიტომ რომ ჩვენ მე მგონი არ გვითქვამს, რომ ეს დისტანციური ჩარევა, ასე ვთქვათ, შეიძლება იყოს როგორც პირდაპირ, ანუ სინქრონული, ასე ვთქვათ, ონლაინ, მაგალითად ის ფორმატი, რაც ჩვენ ეხლა გვაქვს ერთმანეთთან საკომუნიკაციოდ, ხო? შესაძლებელი იყოს ასინქრონული, რაც უშუალოდ ეს პირდაპირზე არ ჩართვას არ გულისხმობს, ანუ ონლაინ ჩართვას, არამედ გარკვეული ინფორმაციის დაცვას, იქნება ეს ვიდეო ინფორმაცია თუ ნაბეჭდი და ასე შემდეგ. უკვე მიღმა ამ ჩართვების მიღმა, რაც შეიძლება დანამატი იყოს, ასე ვთქვათ, ან ზოგ გამოუვალ შემთხვევაში იყოს, ასე ვთქვათ, ჩამნაცვლებელი ონლაინ თერაპიის, ხო? ანუ ეს ასინქრონულს რაც შეეხება. ანუ იმის თქმა მინდა რომ დავუბრუნდე ხო ამ კითხვას, აი ეს ონლაინ ჩართვა არ გულისხმობს, რომ რადგან ბავშვი ვთქვათ 4 საათის მანძილზე, ანუ არ ვიცი 2 საათის მანძილზე იღებს სხვადასხვა თერაპიას ზუსტად იმ თანმიმდევრობით, ზუსტად იმ სიხშირით და ასე შემდეგ წარიმართოს, ხო? რომ ჩვენ ყველამ ვიცით ონლაინ ურთიერთობის ლექციების ჩატარების, სწავლების თუ შეხვედრების გამოცდილება ყველას დავიგროვ და ასე თუ ისე და ვიცით ძალიან რთულია. ძალიან რთულია სპეციალისტისთვის და რა თქმა უნდა ძალიან რთულია ბავშვისთვის და მშობლისთვის, ხო? ამიტომ ეს მნიშვნელოვანია რომ კარგად გავიაზროთ იდენტურად ესე ვერ გადმოიტან. ამიტომ კიდევ ერთხელ მე დავუბრუნდები ჩემს პასუხს რომ რა სიხშირით თითოეულ ბავშვთან და რა ხანგრძლივობის სესია თუნდაც ხო და რომელი თერაპია რამდენჯერ აბსოლუტურად ინდივიდუალურად დგება. უბრალოდ კიდევ ერთხელ ჩვენი ქართული კონტექსტის გამოცდილებას, გამოკითხვის შედეგებს, შობლის მოსაზრება რაც იყო თქო მცირეოდენი როგორც აღნიშნე მცირეოდენი შობლის გამოკითხვა მოხდა, თუმცა ტენდენციები ნამდვილად გამოიკვეთა და ასევე პროვაიდერებიდან გამოცდილებიდან გამომდინარე, აი 30-40 წუთი მაქსიმუმ რა ოპტიმალური. თუმცა ვიცით რომ ზოგიერთ შემთხვევაში საათნახევარიც გაგრძელებულა და შობლის გამიცი რომ ძალიან კარგად ჩართული იყო თვითონ შობელი ანუ არა ბავშვთან და ძალიან საინტერესო იყო ეს თერაპევტთან ურთიერთობა და რაღაცა საკითხების და ტექნიკების გავლა. ხო თუმცა საშუალოდ რომ თქვა ხო თუმცა ვიღაცა ბავშვის შემთხვევაში რომელი ვიღაცა ბავშვის შემთხვევაში შეიძლება 20 წუთი იყოს და არა მეტი. ამიტომ ეს ძალიან ინდივიდუალური. კი ბატონ, მე გქონი ჩვენ უპასუხეთ ერთ შეკითხვას, რომელიც ეხებოდა ონლაინ გაკვეთილებს, რომელიც ცეკვის შესწავლას უკავშირდება და ეს კიდევ უფრო ინდივიდუალური იქნება ალბათ. ჩემი მეგობრის ბავშვი ტანვარჯი სწავლობს დისტანციურად და ძალიან ბედნიერია და ერთ-ერთი საყვარელი ის არის აქტიობა. ისე რომ ცეკვის გაკვეთილიც რა თქმა უნდა გააჩნია რამდენ ბავშვთან ერთად, რამდენი ბავშვის ჩართულობით არის, რა ასაკის ბავშვები არიან და არ დაგვაუწეს რომ შობლის რესურსი და ოჯახის რესურსი აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ. ანუ თქვა თუ ხუთი ბავშვი ყავს ჩართული, ხუთივე მშობელთან უნდა გავიგო. შეუძლია კი, იმიტომ რომ ის რაც ხშირად ეკრანი ან არ ჩანს და ეკრანში არ ჩანს, ხო? და ჩვენ ვიცით რა ხდება სახლში იმ დროს, როდესაც ჩვენ აი კომპიუტერს ვუთმობთ, ვრთავ და რაღაცას ვატარებ. ეს ძალიან ისეთი თემაა, ხო? ამიტომ ამის გათვალისწინება მნიშვნელოვანია და არ დაგვაუწეს, რომ ყოველთვის არ არის ამის რესურსი. ან ოჯახში არიან სხვა ბავშვებიც და ამ დროს სხვა თემა შეიძლება საგაკვეთილო პროცესია, ან სხვა ტიპის დისტანციური. მაია, ეს სწორედ იქითკენ მიგვანიშნე, რომ ერთმა თერაპევტმა შეიძლება რამდენიმე მშობელს შეხვდეს, ანუ ჯგუფური შეხვედრა შესაძლებელია, დიახ, ბავშვების ჯგუფიც იყოს, განსაკუთრებით ეს შეიძლება აქტუალური იყოს დღის ცენტრთან მიმართებით, როდესაც თქვათ იძულებული ვართ შეწყვიტოთ, ხო? ბავშვების მიღება, ასე თქვათ, მათი უსაფრთხოების გამო, როგორც თქვათ, იგივე ამ ეპიდემიის პერიოდში მოხდა და ბავშვები, რომლებიც მიჩშეული არიან ერთმანეთთან ურთიერთობას, ხო და წარმოიდგინეთ კვირაში 5 დღეს დილიდან საღამომდე ფაქტიურად თავის თანატოლებთან ატარებენ და ეს მათთვის ძალიან
ბუნებრივი ყოველდღიურობა, მათ შეიძლება განსაკუთრებულად მკივნეული იყოს სრულად განსხვავებულ რეალობაში აღმოჩენა. ხო, ამიტომ პატარა მცირე ჯგუფებში გარკვეული ჯგუფური აქტივობების დაგეგმვა თუნდაც, ხო, მცირე ჯგუფებში, რა თქმა უნდა, ესეც შესაძლებელია, ისევე როგორც ჩობლებთან, ხო, იმიტომ რომ არის რაღაცა საკითხები, რომელიც შეიძლება საერთო ინტერესს წარმოადგენდეს ჩობლთა ჯგუფის, რა თქმა უნდა, ესეც წინასწარ უნდა იყოს გააზრებული, შესწავლილი და დაგეგმილი, ხო, რომელ ჯგუფს რა საკითხთან სასაუბროდ, საკითხზე სასაუბროდ ხდები. კი ბატონო, მაია, ხომ ართვლი რომ კიდე რამე საკითხი დაგჩემთ, რომ მე ჩემი ყველა საკვანძო შეკითხვა დავსვი, ამოვწურე, თქვა არის რამე რაზეც ღირს ყურადღების გამახვილება. ალბათ მაინც უნდა უთხრათ, ხო, რომ ყველა სერვის მიმწოდებას პრინციპში ეს გზამკვლევი მიღებული აქვს, სადაც აი ეს ყველა საკითხი წერილობით არის ჩამოყალიბებული, არგუმენტირებული და ფაქტიურად ფიქრობ, რომ დაინტერესების შემთხვევაში მშობელმა შეიძლება მოისურვოს და გაეცნოს აი ამ დოკუმენტს. ერთს დავამატებ უბრალოდ გამოცდილებიდან გამომდინარე, როცა ამ დოკუმენტზე მუშაობდი, როცა გონია რომ დასრულდა და ყველაფერი გაითვალისწინე, უცებ აღმოაჩენ ხოლმე რომ თურმე ყველაფერი არ გაგითვალისწინებია. იმიტომ რომ იქ უცებ კითხვა გაჩნდება ამ პროვაიდერის, ან შობლის, ან ლიტერატურაში წაიკითხე, რაღაც ამ კვლევის შედეგს გაეცანი ახალს და აღმოაჩენ რომ უი, ეს ნიუანსი არ გათვალისწინებულა. არის ძალიან ბევრი ნიუანსი, რომელიც შეუძლებელია ალბათ გაითვალისწინო წინასწარ, სანამ პრაქტიკ კაში აი იმ სახით, რა სახითაც თქვა, სთავაზობ, ხო, არ ამუშავდება, იმიტომ რომ ბევრი კითხვა და ბევრი ცვლილების საჭიროება ალბათ გაჩნდება. ისე რომ შემიძლია ვთქვა, რომ დღეს რა სახითაც ეს გზამკვლევის დოკუმენტი არსებობს, მოდით ასე ვთქვა, რომ ეს არ არის აბსოლუტური, ეს არ არის ასე ვთქვა დასრულებული, მიუხედავად იმისა, რომ თვლით, რომ დავასრულეთ ამ ეტაპზე, ხო? მე მგონია, რომ ეს არის, რადგან სიახლე და საერთოდ ყველაფერი განვითარებას განიცდის, ხო? და ამ განვითარებას, ამ პროცესში, გამოცდილების მიღების პროცესში განიცდის. შეუძლებელია ეს დაჯდე და რაღაცა იდეალური შექმნა და აბსოლუტურად ყველა ასპექტი კონდეს, როგორც არ უნდა მოინდო გააზრებული. ამიტომ გონია რომ სწორედ უნდა დავიწყოთ აი რაღაცა საწყისი შეიძლება იყოს ბაზისი და რაღაცა ჩარჩო, რომელიც მიმართულებას მოგცეს, რომ უკეთესი როგორ არის, რომ წავიდეთ, თუმცა როგორ გავაუმჯობესოთ, ხო, ეს გზა, ეს მიმართულება ალბათ თვითონ პროცესში გამოჩნდება და რა თქმა უნდა, შობლის უკავშირი და პროვაიდერების და სპეციალისტების რეფლექსია უნდა გაერთიანდეს და შემდგომ უკვე ახალ ვერსიაში, ასე ვთქვათ, სწორედ აი ეს რეფლექსია ექსები და ხედვები უნდა აისახოს და ერთ-ერთი ამ დოკუმენტის ნაწილი ბარემ ამასაც ვიტყვი, არის სწორედ მშობლების გამოკითხვისთვის შექმნილი კითხვარები, რომელთაც მნიშვნელოვანია და რეკომენდებულია, რომ პროვაიდერებმა მოისმინონ და ყურიულდონ ასე ვთქვათ მშობლების გამოცდილებას და მოსაზრებებს. კი ბატონო, მაია, ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდი. ერთადერთი კითხვა, რომელიც პასუხგაუცემელი დაგვრჩა, არის სად შეიძლება სპეცმასწავლებელმა ნახოს მასალა დისტანციური სწავლების. მე უბრალოდ გავიხსენებ სახელმძღვანელოს, რომელიც შექმნილი არის World Vision-ის მიერ სკოლები პანდემიისას. ეს სახელმძღვანელო ჩვენს Facebook გვერდზე, მშობლის კივრზეც იყო გაზიარებული. თუ არადა შეგიძლიათ World Vision-ის ვებგვერდზე ნახოთ. ალბათ Inclusion G-ზეც იქნება, ხო, სამინისტროს ვებგვერდზე Inclusion G. არსებობს სახელმძღვანელო სკოლები პანდემიისას და ბაღები პანდემიისას, ასე რომ გააჩნია, თქვათ, რომელი საგანმანათლებლო საფეხურისთვის გაინტერესებთ ინფორმაცია დისტანციური სწავლების შესახებ. დღესაც აუბრობდით სოციალური რეაბილიტაციის სერვისები პანდემიისას, ასე ვთქვათ, კიდე მესამე. დიახ, ეს კიდევ ცალკე გზამკვლევია, რომელსაც ჩვენ ახლა არ მინდა ფუჭი და წინასწარი დაპირება გავცეთ, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ამ დიდი გზამკვლევიდან შევიმუშაოთ ის, რაც უნდა იცოდეს მშობელმა, იმიტომ რომ შენი გზამკვლევში ბევრი რამ არის, რაც პრინციპში სერვის პროვაიდერისთვის არის სპეციფიურად, რომ ამით მშობელი არ გადავტვირთო. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ცალკე ბროშურის სახით შევიმუშაოთ სოციალური სერვისების მიწოდება,
distanțiu regim și Israel sunt aici, sunt desmșobel, mai rar să dau lebit am format și. Modit me govre bomet, hakem și de bebit, italian dit matlobas, lecunas ca da uhti, erdgul, targim nobistris, da, șoctebit, uahloes, mama, și scos a interesul temebit, mai e italian dit matloba. Irekit, dit matloba, moțul a istit, ce antiz, am doua perioadă, este certi sa coareli teme, sa kitingahta, am doua za zid, beurs picrop, vala perioadă, ci dați arma teba, vala specialista, rad stavare, vala bavșta, ogea, sa iam, tul procesi. Argati, hai, dit matloba. Matloba, argati, am debodit.